ინტერვიუს მოგცემ ტელეფონში. კაი ბატონო. აი ხა ვერ გავალ და არ გამოვიყურებ ისე როგორც საჭიროა და ხა მაკიაჟის ის და მე საგამაგდრო რა. კაი, ცოტა მოგვიანებით მოვალ, ესეც შეგვიძლია. არა, გადაგარბენაზე ვარ ისედაც და ხო გეუბნები ხსალონისთვის და მაკიაჟისთვის ნამდვილად არ მაგდრო. კაი, მაშინ დაგისვავ კითხვას ინგა. თქვენი ჟურნალისტები იყვნენ ის ზესტაფონში რო კითხვებს უსვავენ ინფო ცხრი ჟურნალისტებს? კითხვას რომელიც სვავს ის არის ჩემი თანამშრომელი. და ხო. ხო, რომლის ძირითადი საქმიანობა რეკლამის მოძიება. მოგეხსენებათ ახლა რომ ზოგადად საქართველოში უნდა გადავიდეთ ციფრულმა უწყებლობაზე, შესაბამისად ვემზადებით იმისთვის რომ ავითვისოთ სამაუწყებლო ზონები. თუმცა ამ ადამიანებს არ ეკრძალება ჟურნალისტური საქმიანობის განხორციელებაც, მაგრამ ახლა რო გითხრა რომ მე ვერევი ამათ საქმიანობაში, ვინ რა თემაზე დაიწყებს მუშაობას, ესე არ არის. ისინი თვითონ წყვეტენ რაზე იმუშავებენ და რაზე არ იმუშავებენ, თუმცა როდესაც ეს მასალა ჩემთან მოვა, მე უკვე გადავწყვიტავ ეს ღირებულია, გამოვიყენებ, არ გამოვიყენებ და ზოგადად მოვახდენ ამის კომერციალიზაციას თუ რაც. ერთი ასეთი კითხვა მექნება ინგა. ანუ ეს კითხვები მე რაც მოგასმენინე ზემოთ როცა ვიყავი ამოსული თქვენთან. რასაც ის კი რასაც ის სვავს კითხვებს. რა მიზნებისთვის უნდა იყოს ეს გამოყენებული? სკავსი მიმართულებით. კითხვაზე მე შეიძლება გიპასუხოთ ის რომ ზოგადად საზოგადოებისთვის საინტერესოა იმ ადამიანების შესახებ, რომელი ადამიანებით მორალს უკითხავენ სხვა ადამიანებს, ხოლო ბაყაყს გავს თუ არ გავს მეორე ადამიანი, ერთი ჩვეულებრივი ადამიანი, არ ამგონია რომ ეს საინტერესო იყოს საზოგადოებისთვის. და აი ეს ნამდვილად არის შეურაცხყოფა. და ის რაც კითხვების დასვეს, ეს ეთიკის კოდექსში ჯდებოდა? თქვენმა ჟურნალისტებმა. თუ რამე არ ჯდება ეთიკის კოდექსში, მე ყველას მოუწოდებ იმოქმედოს კანონის ფარგლებში, მათ შორის თქვენს. რატო არიგებს? რატო არ უსმენთ ხმას საერთოდ? ან დაგვიდასტურეთ, ან უარყოფით. სტენდაპი უნდა ჩავწეროთ, შეგიძლია დამელოდოთ და ერთად ჩავწეროთ. რატო უარყოფით? რატო ან დაგვიდასტურეთ, ან უარი გვითხარით, ხო შეიძლება? სტენდაპი უნდა ჩავწეროთ და მერე მესაუბრეთ. ხოს მაიც სინქროს წერეთ. რატო აკეთებთ პროგაციულ განცხადებას? ვინ გამოგვაშ ვინ გამოგვაცილა? მშვიდად ხედავდით თქვენი თვალით თქვენს კამერებში, თქვენს კამერებში. კარგი, მე გამეცით კონკრეტულ კითხვას. თქვენს კამერებში ძალიან კარგი. ვიღებ სინქროს. ამ საკითხთან დაკავშირებით გადაწყვეტეთ კომენტარი რაიონის გამგებლისგან აგვეღო, მაგრამ ძალიან კარგად გამგებობის კარგად როგორც ხედავთ ჩვენგან ჩვენთვის დახურულია. თქვენ ძალიან კარგად შეხედეთ. ჩვენგან განსხვავებით თქვენ ძალიან კარგად თქვენ ძალიან კარგად შენობიდან ეგრესიული მედია ჯგუფის წარმომადგენელი. ისე თქვენ აგრძელებთ ჩეული წესი დაგრძელებთ რომ გააკეთოთ პროვოკაციული განცხადება. რატო მუშაობის საშუალებას არ აქვს? რატო უარყოფთ სიმართლეს რომ დაცვის თანამშრომლებს შევეპარეთ შემთხვევით და ძალით არ შეეპარეთ? როგორ შეკადრებათ? არსად დაგვიფიქსირებია. არა, თქვენ ჩვენზე გვიან მოხვედით და საიდან დაინახავთ მაგას? კიდევ ერთი რატო მაკეთოთ პროვოკაციულ განცხადებას? ამ საკითხთან დაკავშირებით გადავწყვეტეთ კომენტარი რაიონის გამგებლისგან აგვეღო, თუმცა როგორც ხედავთ გამგეობის კარი ჩვენთვის დახურული აღმოჩნდა. ჩვენგან განსხვავებით ამ შენობიდან მშვიდად გამოაცილეს თქვენ მედია ჯგუფის წარმომადგენლები, ამ შემთხვევაში სინქროს ჩაწერეთ, მუშაობის საშუალებას არ გვაძლევთ. თუ შეიძლება მუშაობის საშუალება მოგვეწერთ. მუშაობის საშუალება თუ შეიძლება. მუშაობის საშუალება. რატომ არ დაასრულოთ ინფორმაცია? კიდევ ერთი სინქრო ხო არ გვინდა? რატომ აკეთებთ პროვოკაციული? რატო აწვით იმ საზოგადოებას სრულ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ თითქოს ჩვენ შვიდად გამოგვაცილეს იქიდან? ისინი გადაიხსნა. ძალიან გთხოვთ, გაგვეცეთ კონკრეტული პასუხი, ქალბატონო ეკა. რატომ აკეთებთ? ძალიან გთხოვთ, ქალბატონო ეკა. სინქრო უნდა ჩავწერო კიდე. კაი, სულო იძახი, სინქრო უნდა ჩავწერო, პასუხი გაგვეცეთ. სხვას ვერ ფიქრობ. მუშაობის საშუალებას არ მაძლევთ. მუშაობის საშუალებას არ მა. მე თქვენ არ გიშლით ხელს, თქვენ მე მუშაობის საშუალება. თქვენ არ ახართ სერიოზული ხალხი და სერიოზულად არ პასუხობთ. თქვენ მოულოდნელი და პასუხი იმიტომ არ აგავს, სცენარი არ მოუწიათ ქართულოცნებას თუ რატომ აქვს პასუხს. გამეცი ძალიან გთხოვთ პასუხი. ხალბატონო ეკა, თუ შეიძლება გაგვეცეთ კონკრეტული პასუხი. მოულოდნელი იყო ჩვენი დახვედრა და არ მოუწიათ სცენარი ქართულოცნებიდან რა უნდა გეთქვა ჩვენთვის და იმიტომ არ იღებთ ხმას და იმიტომ არ ვცნობთ კონკრეტული პასუხებს, ხალბატონო ეკა. თუ შეიძლება დაგვიდასტურეთ ან უარყავით. არა, გაქვთ უფლება მუშაობის საშუალება არ მოგვაქვს. მაგრამ რა უნდა უარყოთ, როცა სიმართლეა, სიმართლის აღიარება თქვენ როგორც წესი არ გჩვევიათ.
ყოველთვის აწვის ხალხს სრულ ინფორმაციას და დეზინფორმაციულ განცხადებს პროვოკატორი ხარ ნამდვილად. აი ჩეულებები. ეს იმითაც დადასტურდა ქალბატონ ეკა რომ ეხლა აქეთ წამოვყევით, მოდით. რატო გაგვირბი ხარ? რატო არიდოთ თავს? რატო კითხოს? სიძილიო გაგვირბი. საკმარისი კადრებია შოთა? და რატო არიდოთ? რატო არიდოთ? აი თითქოს იდანჩნეთ სიმშვიდეს, ჩიმილი შემოიტანეთ ჩეული. ეს არის ძალიან ყალბი, ძალიან ყალბი. რატო? კითხვა დაამუშავე, მოდი აქ. ბასო ქალბატონ ეკა. ისე გაგვირბი ხარ? ხდებით მანქანაში. მიტომ როგორი გაგვერცე? როგორი გაგვერცე? თავი არიდოთ კითხეს და ოღონდ დაძინეთ მანქანაში. მეტი არაფერი გინდა თქვენ. სად დამინახეთ რომ საათნახევარი მიდი. აი ეხლა დარბი ხარ თელი თელი 20 წუთია დარბი ხარ გაგვირბი ხარ. იმიტომ რომ კითხებზე არ გაგვცე პასუხი და როგორმე თავი არიდეთ ხოლმე. გადაყლაპენაცვი ახლა ჰაერი ჩავშვი. თქვენ უნერვიულო პირიქი დამშვი. დამითმეთ რო პასუხი გაგცე შვილო დამიშვი. პასუხი რასაც გეკითხები?